თანამედროვე მიწიერი ცხოვრება საკმაოდ რთულია. Გარემო უამრავი საცდურით არის სავსე. Ამბობენ, რომ ყველა ადამიანს საკუთარი მძიმე ჯვარი აქვს და ის რჩეულთა ხვედრია. Ფორტუნა სტორის გმირი ყველასათვის კარგად ნაცნობი გოჩა ჭაბუკაიძეა, რომელმაც საზოგადოებას თავი პროექტ ნიჭიერიდან შთამბეჭდავი შესრულებით დაამახსოვრა. Მისი გზა უამრავი განსაცდელით არის სავსე, თუმცა როგორც ჩანს, საკმაოდ დიდი ძალა აღმოაჩნდა, რომ ცხოვრებისეულ სირთულეებს ღირსეულად გამკლავებოდა. İset adgilas miçevs am qolaphris saubari ro ginda ar ginda fakts ver gaektseve ekhla uqurep chems pirispir gamosakhuleba aris aseti juris sidva davibade chveulebrev kartul ojakhshi ganatleba am proptechnikuri sastavlebilis chatvli tu vitqit tsetel diplomze mak damtavrebuli aim periodchi zustad gardametsvala deda წლის ასაკში გარდამეცვალა დედამ. ვიდრე დედა გარდამეცვლებოდა, ისეთ ავტოკატასტროფაში მოხვდი, საიდანაც ფაქტიურად ცოცხალი ვერავინ გადარჩებოდა. ხუთი ადამიანი ვიყავით. თავით მაქ გატანილი წინა საქარე მინა, სიცოცხლის ნიშანწყალი არ მეტყობოდა საერთოდ. ადრენალინის ნემსი რო არ გაეკეთებინათ გულის კუნთში, მორგში ვიყავით ფაქტიურად რა. საწოლიდან საწოლამდე ნაბიჯების გადადგმას მასწავლიდნენ. Ხო და ესე ნელ-ნელა ნელ-ნელა ჯერ ნაბიჯები ვისწავლე. სარკეში მე რო ჩამეხედა თურმე ეს იყო საშინელება, იმიტომ რომ ისეთი დაჩეხილი მქონდა ესე იგი თავპირი და სახე, რომ უიტყვე ესე იგი ცული რო აიღო და გამეტებით ურთყა ადამიანს სახეში რა. ერთი 40 ნაკერი მაინც მედო სახეზე. Და იმის მერე შრამი დამრჩა. ზოგი გადაიტიმა. დედაჩემის გარდაცვალების შემდეგ ჯარში წავედი. Мама ჩემს უნდოდა რომ დავეტოვებინე, მაგრამ მე არაფრით არ გავჩერდი. დაიცით რატომ? იმიტომ რომ მე ასე ვთქვათ ამ აღებული წითელი დიპლომით სამედიცინო ინსტიტუტში ვაბარებდი. დედაჩემზე ასე ვთქვათ აღთქმა მქონდა მიცემული რომ მე ექიმი გამოვიდოდი. Იმას უნდოდა ყოველ შემთხვევაში ძალიან რომ მე სამედიცინო ინსტიტუტში ჩამებარებინა და როგორი ამბავია, როდესაც იცი რომ დედა უკვე სასიკვდილოდ ყავს გადადებული, მკერდის სიმსივნით გარდაიცვალა რა. Და იმ დღეებში მომიწია მე გამოცდაზე გასვლა. Და ჩავიჭერი, თქვენ წარმოიდგინეთ, არც სამიანი, არც ოთხიანი, ორიანი ეგრევე. Და გასაჩივრებაზე რომ მივედი, мама ჩემი წამომყვა. Და ხო დამისვეს ის ლექტორი, რა ქვია, ვინც უნდა ამიხსნას. Და მე ვთხარ, გეხვეწებით მეთქი. Ვიდრე თქვენ რამის სახსნა განმარტებას დამიწყებთ, ჩემი ნაწერი მანახეთ მეთქი, მე რა დავწერე. Და მანახა ჩემი ნაწერი. მანახა და სადაც წითელი ხაზები იყო გასმული, ავდექი და თავიდან ბოლომდე ამ კაც ჩამოუყევი. აი აქ ეს მაში, აქ ეს მაქ შეცდომა, აქ ის მაქ შეცდომა, აქ ეს მაქ შეცდომა, ესე უნდა მეთქვა, ესე უნდა დამეწერა და კაცი ვიყურებს და მეუბნება, შენ ამ თლასულელი ხარ შუა თლა თქვიანი. Თუ ამდენი იცოდიო და თუ ასე შეგეძლო, ხო შეგეძლო ხუთიანი მიგეღო. მე თვითონაც დასნეულებული გავედი გამოცდაზე მაშინ. ბავშვობიდან მე ფილტვები ძალიან სუსტი მქონდა. ფაქტიურად დაბადებიდან ესე მეუბნებიან, რომ ორი წელი საავადმყოფოში ვწოდებდა. აი ესე დრო გამოშვებით თუ არ ჩავთვლით იმას, რომ გამომიყვანდნენ, შემიყვანდნენ და ასე შემდეგ რა. ძალიან სუსტი ა როგორც ახლა ვარ ფაქტიურად. მეტყვია ხოლმე რომ სუსტი ხარ, სუსტი გასუსტი. კი არ დავსუსტი, ასეთი ვარ თავიდან ბოლომდე და რა ვქნი. Ну ერთი სიტყვით სამედიცინო ინსტიტუტი არ გამოვიდა. არ გამოვიდა და ამიტომ იძულებული ვარ ახლა უკვე რომ ამ ყველაფერს გავერიდო, უკვე აღარაფერი არ მინდა და წავედი ჯარში. ჯარში რო ჩავედით ქართველმა დემბილებმა ასე ვთქვათ ვინც წამოსვლას აპირებდნენ ესე დააგვაყენეს და გვითხრეს რომ აბა თქვენ ახლა ქართველები ხართ და თქვენი სიამაყე და თქვენი ამბავი უნდა დაიცვათ აქ არც ჭურჭელს მიეკაროთ არც იატაკი მორეცხოთ არც ეს გააკეთოთ არც ეს გააკეთოთ ეგეთი რაღაცები რა და ну ახლა მეტნაკლებად ყველამ დაიცვა ეს და მე ამის დაცვა მომიწია ფაქტიურად ზედგადამი არა 30 კაცმა რას ქვია შენ ამას არ გააკეთებ და ესე შუაღამისა სისხლში მოსვრილი ნახა იმან რა ქვია ჯარის მორიგემ გამოიარა და ეს რა არისო რა მოგივიდაო და აფერ მოთხარ დავეცი მეთქი არ გავეცი ფაქტიურად არ გავყიდე ისინი და ეს 30 კაცი მე მთელი იმდენი ხნის განმავლობაში ჩემი მეგობრები და ჩემი ისინი გახდნენ რა ქვია ხო მაგრამ
კაი, მაგრამ თუ იყვიან, მამალილავეს რა. ძიმეგზის მიუხედავად გოჩა ჭაბუკაიძე თვლის, რომ რაც არ უნდა მოხდეს, უნდა გვახსოვდეს. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია თავად დაალაგოს სიხარული, სინანული, ბედნიერებაც და ყველა ის გამოწვევა, რომელსაც ცხოვრება შემოგთავაზებს. ჯარიდან რო ჩამოვედი, უკვე დაოჯახდი. Დაოჯახდი, მაგრამ როგორი პერიოდი იყო, იცით? საერთოდ არანაირი შემოსავალი არ არსებობდა. მე არც ფიზიკური ჯანმრთელობა მიწყობდა ხელს, რომ რაღაცა ლუკმაპური მეშოვა. იმისთვის, რომ ოჯახი გადამერჩინა და ლუკმაპური მეშოვა, გავაკეთე ეგეთი რაღაცა. მე უღლეს მზითებში მოყვა ფული. მე ვთქარ, ოღონდაც ამით ახლა შენ ინსტრუმენტი მაყიდილე მეთქი. Ro imit me shen garchin va pristavi ar vakmetki faktivrot, imito fizikuri mushaoba me ar shemezlo. Jamteloba ganadgurebuli mko. Nu viqire patara instrumenti iqo eseti amkhela, erti betso da ukure ra gavaketse. Bavshobidan miqvarda kartuli kinofilmebidan melodiebi satsqopa. Ai am kartuli kinofilmebidan chavtsere magnitofonze erti kaseta da tsavire bazarze. წავიღე ბაზარზე, რომ იქნებ ეს კასეტა რამენაირად გაიგითოს. ასე კასეტებით ნელ-ნელა გამოჩდებოდა, ასე ვთქვათ, რესტორანი. რადგან აკორდეონზე უკრავდი, უკვე დაიწყეს ჩემი ქორწილებში ტარებაც. მაშინ მე უფრო უკრავდი ხოლმე, ვიდრე მღეროდი, რა ხა სიმღერით იმდენად არ მიმღერია და ხედრიონელების პერიოდია და ნუ მოვყავი თავი რესტორანში რა. ერთხელაც მოვიდნენ ეს ხედრიონელები. მოვიდნენ და ისეთი რამე ჩაატარეს იქა, სულ გადაცხრილეს იქაურობა და ადგნენ და დაკეტეს რა რესტორანი. რო ეს ხედრიონელები მეორეთ აღარ მოსულა. მაგრამ უყურე რა მოხდა. ამ ხედრიონელებმა მომძებნეს მე. ჩავსვეს თავის მანქანაში და წავიყვანეს. საა ესე დამატარებდნენ, სადაც მივიდოდნენ, მოვიდოდნენ, გაშლიდეს უფრას, აბა გოჩა, მიდი ახლა დავაი, დააცხე, დაუკარდე. თან ავტომატები ხელში, აბა. როგორ არ დაუკრავდა. აი ესე აღმა-დაღმა დამატარებდნენ, სადაც წავიდოდნენ, წამოვიდოდნენ სრულიად უცხო ოჯახში. აი ესე რა ქვია, ორი კაციც რომ ისულიყო, ესე მე მომკიდებდა ხელს, წამიყვანდა იქა რა ქვია. აბა დაჯექი დაუკარი ესა ისა და თან-თან აუგზნობდი, თან რა თქმა უნდა, თან აუგზნობდი იმით, რომ ეხა ესენი აფხაზეთიდან იყვნენ ჩამოსულები რა და ნაომარი ხალხი, ასე ვთქვათ, და ესა და ის და ასე ვთქვათ, ისუნდოდათ რა ქვია რაღაც განმოხტვასავით. ცხოვრებაში იმდენაირი ადამიანის იმდენაირ ადამიანთან მომიწია შეხვედრა, რომ თანაგრძნობა ფაქტიურად მე ყოველას მიმართ ვისწავლებ. ახლა როგორია, არ იცნობ ოჯახში არავის, ხო? და შეგიყვანეს შე, აბა გაშალე ახლა. დენი არ არის, გიხარია რომ ვითომ დენი არ არის. აგერ ელემენტებს მოგიტანენ უცების ინსტრუმენტი ელემენტებზეც მუშაობდა. ანუ პრობლემა არ არსებობდა. მე მაინც უნდა დამეკრა და მაინც უნდა მემღერა. თა ყოველგვარი ხან მიკროფონის გარეშე, ხან მიკროფონით, ხან ისე, ხან ასე, რა ვიცი მე. სად აღარ, სად როგორ, რანაირად. მე მიკვირს, რომ საერთოდ დაკვრა და სიმღერა როგორ არ შემოძულეს იმ პერიოდში. მე ერთი უცნაური ასეთი მომენტიც მქონდა. ერთ ადამიანს უყვარდა სიმღერა, რომელიც ახსენებდა დაღუპულ თავის მეგობარს. ხო და ესე მომკიდა ხელი, შემიყვანა ერთ-ერთ კუპეში, ასე ვთქვათ. მითხრა, რომ აბა დაიწყე დაკვრაო. დაიწყე ამ სიმღერის დაკვრა და მღერი ვარ იმ დაღუპული მეგობრის საყვარელ სიმღერა და რო დააძრო ამან ავტომატი, ამ ერთ მარტო მე დაისავართ იქ. მთელ კედლებს შემოუარა თავიდან ბოლომდე. და ეს გილზები მაცივა ფაქტიურად კლავიშებზე, რა ქვია. ზე, როგორ გადავჭი ცოცხალი დღესაც არ ვიცი. ფორტუნას თორის გმირის ისტორია მაგალითია იმისა, რომ ქვეყნად ადამიანი იმისთვის არ არის მოვლენილი, რომ უშრომელად იყვებოს და განსაცდელები არითმინოს, არამედ იმისათვის, რომ ტანჯვის დათმენით ჰპოვოს დიდება. მერე გავაცნობიერე ბოლოსში ეს ჩემი ამდენი განსაცდელები, ამდენი აი როგორი სიტუაციები მქონდა, იცით? დაუშვათ რაღაცას ააკეთებ ისეც, რომ აი ბოლომდე რაღაც წარმატებისკენ ბოლომდე წარმატებული ვერ მივდიოდი და ეს ყველაფერი აი სახა შემოქმედებაშიც ძალიან უცნაური სახით დაიბადა. ერთ სტროფიანი ლექსები, რომელიც ბოლოვდებოდა ყველა იესოზე.
Ay et çöni erd gresat, şehpti, patron Georgis Dalalishvilis, mertma gaumardos, rom ay antsignis gamotsemis sashualeba, momtsa, didi madloba mas, ieso davarkvi sakhelat, da es tsigni sheitsavs 365 strops ჩვენმა ცხოვარზე, ეს ყველაფერი უფალმა rato გააკეთა. Ro çemşi çemi aset kot suli gamu etir totu rai o arvitsi mi ra? İndiro egriyari Pavle motosikli am bopsro ramdena da so xortsi o vitrov debada uzlur deba o vitrov de toru am dros suli etir toba da upro şvebas ganitsti so.